დღეს ჩვენ გვექნება ტრენინგი ჩვენი პარტნიორებისათვის, ვისაც აინტერესებს რეფერალური პროგრამა, პარტნიორული პროგრამა და რა თქმა უნდა, ახალი პარტნიორებისათვის აუცილებლად ვასწავლოთ და დავაკვალიანოთ, როგორ შეიძლება Skyward Community-ში კონდეს შემოსავალი მანამდე, ვიდრე დაიწყება დივიდენდების გადახდა, ბირჟაზე გასვლა კომპანიის და ასე შემდეგ. Ам შესახებ რა თქმა უნდა მე ახლა პრეზენტაციას არ ჩავატარებ, თუმცა ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანია ის თემები, რასაც ჩვენ ახლებისათვის ვკითხულობთ ყოველ პარასკევ დღეს. პარასკევობით გვაქვს ხოლმე ტრენინგი და თუ კი ვინმეს აქვს ინტერესი რომ დაიუფლოს ჩვენ საქმიანობა, ჩვენს პროფესიას, ისე როგორც მაგალითად საქართველოში საკმაოდ დიდი რაოდენობის ჯგუფი მუშაობს, აინტერესებს როგორ იურთიერთონ, როგორ მოელაპარაკონ, როგორ ჩაატარონ პრეზენტაციები, ხო? და ასე არის მთელი ჩამონათვალი, ის ის შესწავლოთ, ჩვენთან შეიძლება. ეს ამას ყველაფერს მეგობრებო, კომპანია ოფიციალურად ძალიან ბევრ ენაზე, ну ალბათ იქნება 18 ენა მაინც, რომელზედაც ტარდება ეს პრეზენტაციები, სხვადასხვა ენაზეა მოწოდებული პრეზენტაციები, ტრენინგები და ასე შემდეგ. ეს პროგრამა ყველაფერი არის კომპანიის მიერ უფასოდ იმ ადამიანებისათვის, იმ პარტნიორებისათვის, ვისაც აქვს სურვილი პარტნიორულ პროგრამაში ჩაერთოს. მე პირადად ჩემ დამოკიდებულებას გეტყვით, ნამდვილად არ მეგულება კომპანია, რომელიც აი ასეთი ლამაზი მიდგომით, ასეთი დამოკიდებულებით, ასეთი უანგარო დამოკიდებულებით, ასეთი როგორ ვთქვა, ლოიალური დამოკიდებულებით, ყოველგვარი ძალდატანების გარეშე, მეგობრებო, სთავაზობს თავის ინვესტორებს, პარტნიორებს ძალიან ბევრი უნარების შესწავლას. აი ეს ბევრი უნარები, მეგობრებო, არა მარტო Skyward Community-ში გამოგადგებათ, არამედ გამოგადგებათ ცხოვრებაშიც, გამოგადგებათ თქვენ სხვა საქმიანობაშიც და ჩვენი კომპანიის ინვესტორები სადაც არ უნდა წავიდნენ. ეს იგივეა, რომ გაქვთ გავლილი, თუ კი რა თქმა უნდა სწავლობთ აი ამ პროგრამებს, გაქვთ გავლილი ერთი სერიოზული ინსტიტუტი, რომელიც მოგეხმარებათ თქვენ ცხოვრებაში, თქვენ საქმიანობაში, გარდა Skyward Community-ს და ამას ვამბობ, მოგეხმარებათ, რომ თქვენ გაიყვალოთ გზა და სერიოზული ნაბიჯები გააკეთოთ სხვა საქმიანობაშიც კი. აი ამდენად ჩვენი პლატფორმა და ჩვენი კომპანია აძლევს ისეთ ცოდნას და ისეთ განათლებას და ისეთ უნარებს გამოგამუშავებინებთ, რომელიც იქნება მნიშვნელოვანი, საჭირო, აუცილებელი ყველა დანარჩენ სხვა საქმიანობაში და ეს არ არის კომპანია, რომელშიც მუშაობაში რასაც გააკეთებთ, შეიძლება არსად არ გამოგადგეთ. ვისაც აქვს გამოცდილება სხვაგან მუშაობის, სხვა კომპანიებში მუშაობის, ну, სხვადასხვა მიმართულების კომპანიებში, ხო? და გააკეთებთ შედარების საშუალება, ვისაც აქვს, ნამდვილად მიხვდებით, რომ უნიკალურია და ამ კუთხით ნამდვილად გამოირჩევა Skyward Community აი ამ დამოკიდებულებების კუთხით. აქვე მინდა ვთქვა, რომ ოფიციალურად კომპანია მუშაობს საკითხებზე, რომელიც კიდევ უფრო განავითარებს ჩვენ ინვესტორს, კიდევ უფრო მეტ ცოდნას მისცემს ჩვენს ინვესტორს. ეხლა მუშავდება მაგალითად პროგრამა, საქართველოში არის ჯგუფი, რომელიც მუშაობს ლიდო გენერაციაზე. ცოტა ხანს ეხლა ლიდო გენერაციის პროგრამა არის შეჩერებული, არა იმიტომ, რომ რაღაცას ისე არ ვაკეთებ და არა, პირიქით, ეს არის დასახვეწი. დასახვეწი არის ისეთი მიდგომები კლიენტებთან მუშაობის, ეს იქნება ტელეფონზე, თუ ეს იქნება ნაცნობთა წრეზე, თუ აბსოლუტურად ცივ კონტაქტზე, თუ რეკომენდაციაზე, მნიშვნელობა რა, ისეთი მიდგომები კლიენტთან, რომელიც 100%-ით, ეს თვაში დიდი ალბათობით 100%-ით მოიყვანს ჩვენს კომპანიაში ინვესტორს და გააკეთებინებს ინვესტიციას. ეს არის მიდგომები ახალი სიახლის კუთხით, არის ასეთი ავატარის თემა, რომელიც ახლა მუშავდება კომპანიაში, ვინ არის, როგორია ჩვენი ავატარი. ეს ნიშნავს, მეგობრებო, რომ ისინი ამუშავებენ თემას კლიენტთან დაკავშირებით, როგორ შეიძლება, რა პრინციპით შეიძლება კლიენტთან მუშაობა, რომ ინვესტორს, აი პარტნიორს, რომელსაც გადაწყვეტილი აქვს პარტნიორული პროგრამით იმუშაოს, კონდეს უფრო მეტი საშუალება ამ კლიენტებთან ინვესტიციების მოზიდვის. უფრო მეტი საშუალება კონდეს და უფრო მეტი გამოვიყენოთ ეს სიტყვა, შანსი მიეცეს, რომ დაასრულებს მოლაპარაკებით აი ამ და შეთანხმებით დასრულდება კონტრაქტის გაფორმებით
ეს კონტაქტი, რომელიმე კლიენტთან, ხო? ეხლა მუშავდება ამაზე, მუშაობს მთელი სამსახური, მამამაზე მუშაობს მარკეტინგი, რომელიც საშუალებას და მოტივაციას აძლევს ახალ ადამიანს ჩართოს ამ პროცესებში. მოგეთ ყოველ მხრივ არის ჩართული პროცესი კომპანიაში, აი ამ მიმართულებით, რომ ესე იგი ადამიანებს საშუალება მისცენ, რომ შედეგიანი სამუშაო ჩაატარონ. უკვე 100%-იანი შედეგიანი სამუშაო. ასე რომ ვინცაც ჯერ გადაწყვეტილი არ აქვს ჩვენთან პარტნიორული პროგრამა ჩართოს, იმუშაოს, ისწავლოს, შეგიძლიათ რომ ეხლა მოიფიქროთ, შემოგვიერთდეთ, მოისმინოთ, რას ვაკეთებთ, როგორ ვაკეთებთ, სადოთ, რა თქმა უნდა, თუ რაიმე ნაბიჯები არ გადადგით, ვერანაირ შედეგამდე ვერ მიხვალთ. ამიტომ აი ეს რაც თქვენ გეძლევათ უფასოდ, აი ეს ტრენინგები ყოველ პარასკევს, იგივე პრეზენტაციები, იგივე კვირის ბრიფინგები, ხო, პრეზენტაცია და ბრიფინგები, ეს ყველაფერი მეგობრებო სწორედ განვითარებისთვის არის საჭირო და მე მაგალითად კეთილი იყოს თქვენი მომზადება გეტყოდით. აი ამ ჩვენს საქმიანობაში, ჩვენ სამსახურში და ლიდერთა საბჭო, რომელიც მუშაობს საქართველოში და ეს ლიდერთა საბჭო ძალიან დიდია დღეს და ძლიერია თავისი შემადგენლობით, ადამიანებით, ხალხით, რომლებსაც აქვთ პრაქტიკა და გამოცდილება უკვე ჩვენთან მუშაობის, აქვთ ინვესტიციების მოზიდვის გამოცდილება, აქვთ შემოსავლების გამოცდილება, რომ მათ აქვთ ეს შემოსავლები და თავიანთ განმადებებს და ახალ-ახალ პაკეტებს იხდიან სწორედ თავიანთი შემოსავლებით, აქვთ ძალიან დიდი მოტივაცია სწავლის, განვითარების წესმის და ასე შემდეგ. შეხედეთ და უკავშირდით თქვენ სპონსორებს, გაესაუბრეთ ამ თემაზე და ამ პროცესში მე ვფიქრობ დღეს, როდესაც ეს ყველაფერი ორგანიზებულია ონლაინ რეჟიმში, მე ვფიქრობ ძალიან ხელსაყრელი დრო და სიტუაცია გაქვთ მეგობრებო. ასე რომ ასე. დღეს ჩვენ ვილაპარაკოთ სწორედ იმ მოგებაზე, იმ სარგებელზე, რომელსაც კომპანია გაძლევთ მანამდე, სანამ ჩვენი აქციები და ჩვენი სააქციო პაკეტები მოძებნის თავის, ასე ვთქვათ, განვითარების გზას, სანამ ჩვენ დავიწყებთ დივიდენდების მიღება, სანამ ჩვენ დავიწყებთ ბირჟაზე თქვათ გაყიდვას ჩვენი აქციების. თუმცა აქციებს იმიტომ არ ყიდულობენ ადამიანები, რომ მაშინათვე გაყიდონ და მოიგონ რაღაც თანხა, არა აქვს მნიშვნელობა ეს რა თანხა არის, ხო? ყოველ შემთხვევაში, რაც დრო გავა, უფრო ძლიერი იქნება სურვილი იმისი, რომ ეს აქციები გამოიყენოთ შემდგომ უფრო მომავალში, იმიტომ რომ ისე ღირებულება ვერად უფრო გაიზრდება. ეხლა მალე მე-15 ეტაპზე გადავალთ, ერთი ეტაპი დაგვრჩა. აი ამ თუნდაც ამ ერთი ეტაპის განმავლობაში მინდა პირდაპირ გითხრათ მთელი პასუხისგებლობა, თუნდაც ამ ერთი ეტაპის განმავლობაში თქვენ შეგძლიათ შეიძინოთ ახალი პროფესია, წინსვლისთვის და განვითარებისთვის მიიღოთ უდიდესი ცოდნა და ასევე შეიქმნათ თქვენი შემოსავლები. ძალიან ბევრი ინვესტორი, რომელსაც ჰქონდა ნაყინი თავისი განმადების პაკეტები, კიდეც დაამთავრეს ეს განმადების პაკეტები და დღეს სუფთა შემოსავალზე მუშაობენ. იყიდეს თავიანთი პაკეტები, დაასრულეს განმადებები, არაერთი იყიდეს, რამდენიმე იყიდეს, კიდე მეორდება, როცა კარგი აქციები და მოსწონთ ეს რაოდენობა და დღეს მაგალითად მუშაობენ იმაზე, რომ ჰქონდეთ შემოსავალი და კომპანია ამ შემთხვევაში უხდის თავის ინვესტორებს თანხებს მარკეტინგის მიხედვით, ის ამ წუთში მიმდინარე განმადებას იხდის თუ არ იხდის. ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და მინდა რომ ეს იცოდნენ ჩვენმა ახალმა პარტნიორებმა, ხო? ასე რომ მარკეტინგული სისტემით მეგობრებო, ანაზღაურების გეგმა ასე გამოიყურება. არის რეგისტრაცია ახალი ინვესტიციების და პარტნიორებს უკავშირდება, რა თქმა უნდა, ინვესტიციები, ხო? არის რეგისტრაცია ჰორიზონტალური, არის ვერტიკალური. ეს რას ნიშნავს? როდესაც შენ მუშაობ პირად შემოსავალზე და ახალი რეგისტრაციები გაქვს მხოლოდ პირველ დონეზე, ეს არის შემოსავალი, უფრო მეტი 15% არის თითო ინვესტიციიდან, განხორციელებული ინვესტიციიდან და მეორე თუ მუშაობ ორგანიზაციის განვითარებაზე, სიღრმეზე, ესე იგი შენს პირველ დონეზე გაფორმებულ ინვესტორებთან აწარმოებ ისეთ მუშაობას, რომ მათთან შექმნა გუნდები. რა თქმა უნდა, ეს ადამიანები იყვნენ ამის თანახმა, მათ უნდა ქონდეთ ამისი სურვილი განვითარების და იქამდე ვაფორმებთ ჩვენ პირველ დონეზე ახალ ინვესტორებს, სანამ არ გამოჩნდებიან ადამიანები, რომლებიც გამოხატავენ სურვილს მუშაობის, გამოხატავენ სურვილს პარტნიორული პროგრამა, რომ შეისწავლონ და აკეთონ ის საქმე, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ხო? ძალდატანებითი ჩვენთან არაფერი არ არის, უბრალოდ ინვესტორი თუ არის და
холод инвестиций без гамуары, чуен там мосули, радхонда, чуен мастан, это аргейк, мат, кундишек, мастан, организация с гамтарбас. Сами ахшира, копила шем товаром, холод инвестиций с гаса, это бад мосула, там я не маграм, ромдайна, харом, чуен там асети мушавами без гамтарбас, авла да се шендек, шендек му индоместа, шендек гагардзен с мушавами, асера певирам, хтеба чуен с компанией, убрало те седамели, мастера буден асети тренингер, мастера буден презентации, исмендрен чуен раши гуизлия ромат мирцет, а то, что если мы не думаем, то нам надо будет как это вот чвентан этот, а мы тебе с нами вот не отцеваем. А если залиан, мне что ловани сакит хлеби, но мы лишь хвала, что мы инвесторма уда и что дешево. А че хеба организации с гами таребас, и что ли таки нам гамом динаре тучон гуиндару, что не организация с бдел вадиани перспективы того, это что не организация, хо, но мы молчим, мы шо сам организациям. Аутсилебери да пирвели пировари, что мы швиди амоцана, рад спонсорно на гайару, там и сахал партнер, а я швиди амоцана за вилла паракотхо. Пирвел рикши аутсилеба цехан мертвхиром, залдата не бити чуэн тан араферия, маграм туаргависа убреби чуэн с ахал инвестор, партнер, туаргависа убреби да аргаваркует мизнеб чуэн компания сан так авширебит, аргвецоди не баразгегма чуэн тан так авширебит, арвицит миси гегмеби да инвестиции с сапузели раарис, хо, а когда нам гамом динаре, чё он вердавится, как мастан мушаобас. А мы там пирули, раз от сорков тесани мизани. Веса уброд, чё он ахал партнер, ставис мизнем тан да гавширебит, а рам мизани, а гавширеб, чё он компания стан. Схоробаши бёри мизани академия, смаграм, чё он много интересебес, конкретно, чё он платформа стан Skyward Community тан да гавширебу мизнем, це он да веса уброд, хо. Меоре, тук я садамияни гамотко сурлес, ром ес мизнеби рагацнайда таукавши чошен компанияс. Шейле ба мизневши, убрало ганитарабекос, шейле ба мизневши игос шемосавлеби, шейдзле ба мизневши холоди инвестициз гак этеба адамеди арапери, шейдзле ба ес игос гунди шекмис перспектива. Тхват адамияс ундару гунди шекмас, мазара платформа, мазара кизет самсахулеса, да шейдзле ба винме миехмару шиакмену ставис гунди. Арда масакси с этим мизнеби, но масак с гундичи ирдеба. Шелева из мизнеби сулару кавширдеба чуен компания, су кавширдеба ралзе тавис спасакмянова, смаграм гундичи ирдеба. Гунди шек наши мегобрюбу, ако ми да гитват чуени компания, да чуени гунди, сакартвелос гунди, нален магал донезе профессионалурат, ици се сакме. Ту гнебалт гунди шек наши гидзлият мохуйдет чуентан, да чуентан эртат гаат, это тез. Ткуен мизнебс мияхцио так. Шегзлия чекна так чуен там гунди, а да, амаши могэх маребит чвен, имитору чуен гуакс, залиен диди гамусилеба амаса дагавширебит. Моглет, меуре сакисту, ромасат ак сата ура туцария, ромес арис нацнопта сия, гасагебия ромес асе уцария, тунца ез меуре нишнавс, адамианс гавагебинот, чуен спартаниорс, рас нишнавс кондес база, адамиан эвис ресурсебис база, ромасат гаму вигенебт, тундаци мисатвис, а ром чуен ахам базаши мовзевнот адамияне би висац ударом яко чеме гундис цепет. Тундац ам мизне висатвис. Эс арис мегобребу залио серьезули стратегия, родесац адамияне пирдапир гегмав гундис шекна соцам модихан. Та тушен ез гегмаши гаакс там мизне вши гаак, ауцебат гаак этеп тамас. Тунца гундис шекна арнешнац ром мовиуарот адамияне хути, сами, шуиди арак вишолоба. Да, мадамиане, я могу тмерен тели чуэн цхоуре байси, арали даткма унда. Идеми меуреб, а мадамиане, твитон унда кондет гада цхот элеба миребули. Ром, амсак месан дагавширеби, тисини икнебиян им ушавебен рахаца проценты, челеба 50% да ицхоз, да мери 10% гада ертоз, ам пирикит 10% тундудес мушавебо, маграм рахаца периоди шемдек гада ертоз хвасак мянабазе. Певри рахац хдеба. Тунца мишнолований арис ак спонсорис роли, да, ехас орет айам спонсорис розев сауберот, хо. Месами арис мегобуребос, орет спонсорма, ауцилба тунда дагагимос, тавис ахал партнертан эрта дро. Да мас ас аллос, арамарто дроис дагагмареба тавис спонсортан, араме зогадат амсакместан дагавширеби дроис дагагмареба. Имитамо, небисмир сакмес чирдеба гаму дро, да тушен тулиром амсакмес дроар чирдеба, да куйраши ертхел. Шейдзлеба рамденіме цутитан, рамденіме сатит, муандомо амсакмесес дру, имиз да михадует, радрос гамоқопт амсакмесан дагавширебит, шедеги цикнеба шеса бамиси. Эс у мишнолованеси нацилия. Ам чаму натвалши, сатут ойла залия мишнолования. Хо, ирвелиц, меорец, месамец, хо,
Ай, магалитат ეხა მეოთხეზე ვისაუბროთ, ხო? Როგორ შეიძლება ჩვენ მოვიწვიოთ ამ საქმიანობაში, ამ პლატფორმაზე, ამ ინვესტიციო ფონდში, ანატოლი უნსკის ახალი ტექნოლოგიების განვითარების მხარდასაჭერად, როგორ შეიძლება ჩვენ მოვიწვიოთ ახალი ადამიანი? Ჩვენი მეგობარი, ნაცნობი, უცნობი, ლიდი, ინტერნეტის სოციალური ქსელებიდან შემოსული ადამიანი თუ საერთოდ ნებისმიერი, როგორ შეიძლება დავაპატიჟოთ? Დაპატიჟებების ფორმები არის სხვადასხვა, მრავალფეროვანია, ამაზე ჩვენ შეგვიძლია საკმაოდ დიდ ხანს ვილაპარაკოთ. გადავალთ დღეს მოკლე მიმოხილვას, მაინც გავაკეთებ დაპატიჟებასთან დაკავშირებით. Რა შეეხება პრეზენტაციას, მეგობრებო, პრეზენტაცია როგორც ასეთი, ჩვენ რო ვიცოდეთ, აი შეიძლება სპონსორი საერთოდ არ ყავდეს. Შეიძლება საერთოდ არ ყავდეს სპონსორი, გააკეთო რეგისტრაცია ონლაინით, რაღაცა მუზე გადახვიდე და ხდება ასე, ან კომპანიაში ხარ დარეგისტრირებული და გინდა რომ ნაბიჯები გადავიდა. თუნდაც იცოდე მინიმალური პრეზენტაცია, რომელსაც ოჯახის წევრებს მოუყვები, ხო? Სად არის და როგორია ეს პრეზენტაციები? პრეზენტაციები, მეგობრებო, პირდაპირ პლატფორმაზე, სადაც თქვენ ხართ რეგისტრირებული, პირდაპირ პლატფორმაზე შეგიძლიათ ნახოთ აი ეს პრეზენტაციები, ხო? Да, გამოიყენოთ ეს პრეზენტაციები თავისი სლაიდებით. შეგიძლიათ ჩამოტვირთოთ თქვენს ტელეფონებზე ეს და გამოიყენოთ თუნდაც აი ესეთი პატარა მინი პრეზენტაციებისთვის. შეგიძლიათ უბრალოდ დაისწავლოთ ეს პრეზენტაცია. იქ არის ისეთი მოცემულობა თქვენს პლატფორმაზე, რომელსაც ნებისმიერი პარტნიორი გამოიყენებს. ნებისმიერი. იმდენად კარგად არის მოცემული, იმდენად არის გაშიფრული ყველა დეტალი. Თუ ტექნიკური მხარე გაინტერესებს, არის ტექნიკური ნაწილი, უფრო გამახვილებული ყურადღება. Თუ სამოტივაციო ნაწილი გაინტერესებს, უფრო სამოტივაციო ნაწილზეა გამახვილებული ყურადღება და პლატფორმა არის იმდენად მდიდარი ამ ინფორმაციებით, რომ ნამდვილად ვერ იტყვის ვერც ერთი პარტნიორი, რომ მე არავინ არ მასწავლა, მე არავინ არ მომცა მასალები, მე მინდოდა და არავინ არ მომეხმარა, აი მე გეუბნებით პირდაპირ, საერთოდ რომ არ ყავდეთ სპონსორი. Თუმცა საქართველოს ყავს ძალიან ძლიერი გუნდი, რომელიც ამ საკითხებში პირდაპირ არის ყოველთვის მზად, რომ ნებისმიერ ახალ პარტნიორს მიეხმაროს, ხო? Ამის გარაშეც კი, ადამიანების გარაშეც კი, პლატფორმა არის ორიენტირებული ნებისმიერი ახალი ინვესტორისათვის ყველანაირი ინფორმაციის მიცემაზე. ამასაც რო თავი დავანებოთ და ეს პრეზენტაციის ნახვაც, ამოწერაც, დასწავლაც რომ არ გინდოდეს ადამიანს, მარტო რომ შეხვიდეთ ვებინარების და პრეზენტაციების ნაწილში, ახალი ამბების ნაწილში, ხო, მოვლენების ნაწილი არის ასეთი მენიუში, პირველივე არის ეს ვებინარები და პრეზენტაციები, მარტო იქ რომ დააჭიროთ, თქვენ ნახავთ იმდენ ენაზე ჩატარებულ პრეზენტაციას, ნებისმიერ ვებინარში შეგიძლიათ აიღოთ, დააკოპიროთ ეს ბმული, გაუგზავნოთ ადამიანს და უთხრათ მე მინდა ამის შესახებ გაგაგებინო, სანამ მე და შენ ვისაუბრებთ, ამას მოусმინე. Თუ არის ეს პირდაპირ შეხვდა, ხო, კარგი, თუ არა და თუ ვერ ასწრებს ზუსტად იმ მომენტში თქვენი სტუმარი, შეგიძლიათ მისცეთ ვებინარების საიტია სპეციალური, სადაც ყველა ჩანაწერი რჩება არქივში. და ამოიღოთ ნებისმიერ ენაზე, ნებისმიერი სპიკერის. ეს იქნება ქართველი სპიკერების მრავალსახეობა გვაქვს და მრავალფეროვანი სპიკერები ყავს. ყველა თავისებურად ძალიან კარგია. ასევე არის რუსულ ენაზე, ინგლისურ ენაზე, ესპანურ ენაზე და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი ენებზე, რომელიც შეგიძლიათ ნებისმიერ ადამიანს, ნებისმიერ მსოფლიოს ნებისმიერ კუთხეში მიაწოდოთ და უთხრათ, თუ შენ ახლა პირდაპირ ჩართვაზე არ ქცალია და ვერ აკეთებ ამ ჩართვას, შემიძლია მოგცეთ ჩანაწერი და აქედან ვებინარებიდან ამოარჩიოთ, რომელიც მოგეწონება და გადაგვცანოთ. ფაქტიურად ადამიანი უზარმაცეს, ასე ვიტყოდით ჭყალებში, ხო, უზარმაცეს პარტნიორზე და უზარმაცეს ინვესტორზე კი არის გათვლილი ეს პლატფორმა, რომელიც საშუალებას გაძლევს ნებისმიერ ადამიანს მისცეთ ინფორმაცია. რა ფორმაშიც მას აწყობს, ეს იქნება ვიდეო ფილმი, ეს იქნება ვებინარი პირდაპირ ჩართვა თუ ჩანაწერი, ეს იქნება პირადად თქვენი მოყოლული პრეზენტაცია, ეს იქნება კონკრეტულად ოხშაბათ ჩატარებული პრეზენტაცია ქართულ ენაზე პირდაპირ ეთერში, ხო? ეს იქნება კვირას ჩატარებული მოკლე პრეზენტაცია კითხვა-პასუხის რეჟიმში, Zoom-ის პროგრამაში და არ არის თქვათ ეს Miropolis-ის პროგრამაში, ხო? აი ხანდახან ამ ჩამონათვალს რომ ვაკეთებ, რა შესაძლებლობები აქვს ჩვენს პლატფორმას, რამხელა შეთავაზებები აქვს ხალხისთვის, რამხელა მხარდაჭერა აქვს, როგორი ასე ვთქვათ, ყველანაირი ინსტრუმენტს გთავაზობთ ჩვენი პლატფორმა, რომ თქვენ
ვისაც გინდათ, რა თქმა უნდა, და სურვილი გაქვთ, რომ პარტნიორული პროგრამით ისარგებლოთ და გქონდეთ შემოსავალი მანამდე, სანამ თქვენ დივიდენდებს მიიღებთ ჩვენი აქციებიდან, ხო? სიტყვებით აღარ ყოფნის, რომ ვილაპარაკო ყველაფერზე, იმდენი ინსტრუმენტი გვაქვს მეგობრებო, იმდენი ინსტრუმენტი. Да тут дрес შეუძლი ადამიანს საქართველოსი ვიძახი, ხო? Თუ დღეს ქართელებს, საქართველოს მოქალაქეებს შეუძლია თქვან, რომ დღეს საქართველოში არის ეკონომიკური პრობლემა, უმუშევრობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მე თქვენ პირდაპირ გეუბნებით, ეს არის პლატფორმა, რომელიც დაასაქმებს ნებისმიერ ადამიანს, ასწავლის ნებისმიერ ადამიანს, საშუალებას და შანსს მისცემს ნებისმიერს შემოსავალი შეუქმნას. Маграм ту адамя сато тарунда რომ არაფერი გააკეთოს უკაცრავად, მაგრამ ასე არც ეს სამსახურში და არც ეს სისტემაში არ აძლევენ არც ხელფასებს და არც ბონუსებს და არც არანაირ ფულს არ უხდიან ადამიანს არაფრის კეთებაში. Და აქ არის ძალიან ბევრი ინსტრუმენტი იმისათვის, რომ თქვენ ძალიან გაიმარტივოთ ცხოვრება, ძალიან გაიმარტივოთ თუნდაც აი ამ საქმიანობაში თქვენი ნაბიჯები გაიმარტივოთ, რატო ქვია მარტივი ნაბიჯები წარმატებისათვის. აი ამას ჩვენს ტრენინგებს უბრალოდ ეს მარტივი ნაბიჯები ქვია. Მე სისტემატურად ყოველ პარასკევს ამას ვიმეორებ, რომ ყველა ვინც ესწრება ამ ტრენინგებს, ყველა იცოდეს რა შესაძლებლობები აქვს ჩვენ კომპანიას, რა შესაძლებლობები არსებობს ჩვენი კომპანიის პლატფორმაზე, Skyward Community-ს პლატფორმაზე, მეგობრებო. Усазгрот моцобили комфортабелური ყველანაირი სერვისით, ძალიან მაღალი იმიჯით და ძალიან საინტერესო მასალით არის აღჭურვილი ჩვენი პლატფორმა. მეგობრებო, თუ ადამიანს უნდა მუშაობა, თუ ადამიანს ჭირდება შემოსავალი და აქვს თუნდაც თავის ცხოვრებაში მიზნად, რომ დღეს აკეთოს რაიმე საქმე, რომ კონდეს შემოსავალი და განვითარებას მიიღოს, რომელსაც შეიძლება შემდგომ თავის პროფესიაში გამოიყენებს, აბსოლუტურად ყველანაირი ინსტრუმენტი არსებობს ჩვენთან. ყველანაირი ბერკეტი არსებობს ამის. ასე რომ ასე. შემდეგ მეექვსე არის, მეგობრებო, ადამიანს, რომელსაც აინტერესებს, აი ხა ჩვენ რაზედაც ვილაპარაკეთ, ეს ახალ ადამიანს ეხებოდა ყველაფერი, არა მარტო ახალ ძველ პარტნიორსაც, ძველ ინვესტორსაც, არა აქვს მნიშვნელობა ახალი თუ ძველია, თავარი მან მიიღოს გადაწყვეტილება, რომ უნდა აჩაერთოს ამ პროცესში, ხო? აი აქ მას ჭირდება კითხობზე პასუხი, ყურადღების მიქცევა, დაგეგმარება, ამ პრეზენტაციის ჩვენება, მოკლედ ერთი გზამკვლევი გჭირდებათ. აი ამ მეექვსე ნაწილში, ესე იგი, ერთი გზამკვლევი, რომელიც ყველა ნაწილში გადარკვევთ. ცოტა ხანს მოგეხმარებათ და შემდეგ უკვე შეგიძლიათ დამოუკიდებლად იმოქმედოთ. თუ დამოუკიდებლად მოქმედება არა გაქვთ სურვილი, ან არ შეგიძლიათ, არც ეს არ არის პრობლემა, არსებობს გუნდი, რომელიც თქვენ ამ საკითხებში მოგეხმარებათ და გაგაკეთებინებთ ყველაფერს, როგორც საჭიროა, ხო? და რა თქმა უნდა, ამ ადამიანებთან და მის სტუმრებთან ყოველთვის არსებობს კითხვები, არსებობს თუნდაც დავარქვათ ეს შედავებები, რატომაც შედავებები უფრო მიღებულია, იმიტომ რომ ესმით ეს საკითხი თუ არ ესმით, დიდი ხნის არიან ინვესტორები თუ ცოტა ხნის არიან, ხანდახან ისეთ ადამიანს აქვს ხოლმე შედავებები გაგიკვირდებათ, რომელსაც აქვს ძალიან დიდი ინვესტიციები გაკეთებული, აქვს გავლილი ჩვენთან ერთად წლები, მაგრამ ნუ აი გაიღვიძა დღეს და აქ რაღაცა შედავება, აქვს რაღაც კითხვა, რატომ არის ასე და რატომ არ არის ისე, ან რატომ ჩქარა არ კეთდება და რატომ კეთდება ნელა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ну, აქვს ადამიანებს ასეთი შეკითხვები და ჩვენ ამის ყველაფერს ვართ მზად. ეს არის ძალიან საინტერესო პროცესი, მინდა გითხრათ. როდესაც ადამიანი აკვირდება რა ქმედებებში არიან შენი ინვესტორები, რა უფრო აინტერესებს, რა მიმართულებით უფრო იყურებიან, სკეპტიკოსები არიან თუ ოპტიმისტები არიან, რომლებიც ხედავენ ნამდვილ რეალურ მომავალს, ხო? და აი ეს მუშაობის პროცესი სწორედ ლიდერების საქმეა და ჩვენ ამ ადამიანებთან ნამდვილად მუშაობთ. აქვე შეგიძლიათ დაინტერესოთ თქვენი ახალი პარტნიორი, სპონსორების აყურებელი ფიზახი, რომ ჩვენთან ყოველი ნაბიჯის გადადგმა და ახალი ნაბიჯების გაკეთება, ახალი შესწავლა და ასე შემდეგ უკავშირდება კვალიფიკაციებს, სტატუსებს, რომელთაც არის ასე ვთქვათ დაფასებულია ჩვენი ინვესტორი. მაგალითად, თუ მაგალითად არის ახალი და გააკეთებს ლიდერის კვალიფიკაციას, ნამდვილად მას ექნება აღიარებაც, დაფასებაც და ასე შემდეგ. ასევე არის ოსტატი, მასტერის კვალიფიკაცია,
ასევია ექსპერტი, ტოპ ექსპერტი, სკაი ექსპერტი და ასე შემდეგ. რაც უფრო მაღალია კვალიფიკაციები, იქ არის სხვათაშორის საჩუქრებიც. არის ისე საჩუქრები, არის ფულადი საჩუქრები და ამდენად არის ძალიან საინტერესო, მინდა გითხრათ, კვალიფიკაციებთან დაკავშირებული მუშაობა. ძალიან ბევრ ადამიანს ეს მოსწონს და ინტერესებს. აღიარების მომენტები, ხო? და წერან მე საკმაოდ ვისაუბრე გუნდთან დაკავშირებით, როგორ შეგვიძლია შევქნათ გუნდი ჩვენს, როგორ შეგვიძლია შევქნათ გუნდი ჩვენ კომპანიაში, როგორ შეიძლება მოგეხმაროთ ჩვენ, შეგაქმნევინოთ თქვენი ოცნების გუნდი დავარქვათ თუ გნებავთ. საერთოდ აქვე მინდა თქვა მეგობრებო, რომ ჩვენი საქმიანობა იმდენად საინტერესო საქმიანობაა, იმდენად პერსპექტიულია, იმდენად ხვალინდელი დღეა ჩვენი შვილების მომავლისთვის არის. მინიმუმ მარტო ტექნოლოგიებზე რომ ვიფიქროთ, ახალი ტექნოლოგიები, ყველაფერი სიახლეები უკავშირდება ჩვენ პროექტს, მეგობრებო. თუ რაიმე შეიძლება დღეს დაგეგმოს ადამიანმა, და ეს არ არის საქართველოზე ლაპარაკი, ეს არის ზოგადად მსოფლიო მასშტაბით რომ ვიფიქროთ. სად უნდა წავიდეს დღეს ადამიანი, რომ იყოს აი ესეთ პერსპექტიულ განვითარებად კომპანიაში? აი ერთ-ერთი ძალიან დიდი მაგალითი სწორედ SkyWay ჯგუფია, რომელიც დღეს მინსკში სათავო ოფისში მუშაობს, 1500-მდე საშტატო ერთეულით, ანატოლი მინსკის ჯგუფი, რომელიც მუშაობს როგორც ტექნოლოგიების განვითარებაზე, ასე მენეჯმენტის განვითარებაზე, მარკეტინგის განვითარებაზე, ყველა მიმართულებით სიახლეებს ნერგავენ, მეგობრებო, ყველა მიმართულებით ნერგავენ სიახლეებს. და SkyWay Community-ს ესეთი შემადგენელი ნაწილი არის SkyWay ჯგუფის ანატოლი უნიცკის, რომელიც ასევე სუ ახალი დაგეგმარების და ახალი მიზნებისთვის მუშაობს. მე წერან თქვენ გითხარით, რომ ამასთან დაკავშირებით იქნება ახლა პროგრამა, რომლითაც იმუშავებს სოციალურ ქსელებში ლიდო გენერაციაზე ჩვენი ჯგუფი. და აქვე მინდა თქვა, და შეიძლება არიან ჩვენი პარტნიორები, რომლებიც ახლა მისმენენ, აქაც იქნება გადარჩევა, იმიტომ რომ თუ კი ეს პროგრამა ჩვენ გვინდა რომ სწრაფად ამუშაოთ, გავაკეთოთ სერიოზული შედეგები, გავაკეთოთ სერიოზული ინვესტიციების მოზიდვა, და რომ არ დავკარგოთ ის ხარისხიანი აუდიტორია, ჩვენი მიზნობრივი აუდიტორია, ხარისხიანი ნიშნავს, რომელიც არის პირდაპირ ფოკუსირებული და ორიენტირებული ჩვენ კომპანიასა და ჩვენ პროგრამას, ჩვენ პროექტთან, აი ეს საზოგადოება რომ არ დავკარგოთ, ამიტომ თავიდანვე უნდა ჩართოთ პროფესიონალების რაღაცა რაოდენობა, რომელიც კარგად შეისწავლიან ეს პროგრამა, როგორ განავითარონ, და შემდეგ თვითონ აიყვანენ, ასე ვთქვათ, თავის პარტნიორებს, შეგირდებს, ასე ვთქვათ, რომ თავის პარტნიორებს გადასცენ ეს ცოდნა და ეს გამოცდილება, და ყველა ლიდერმა თავისი ჯგუფი თვითონ ამუშაოს. აი ასეთი პრინციპით უნდა გავაგრძელოთ ლიდო გენერაციაზე მუშაობა, და ალბათ უახლოეს პერიოდში ჩვენ შეუდგებით ამ საქმიანობას. ეს არის, მეგობრებო, წყარო, პირდაპირ არის წყარო იმ ადამიანების რესურსის წყაროა, საიდანაც მოდის მიზნობრივი აუდიტორია თავისი ინტერესით, თავისი გადაწყვეტილებით, თავისი სურვილით. და ეს ადამიანები როცა შემოდიან ამ პროგრამაში, ხო, საკმაოდ უხვად შეიძლება ყავდეს ეს რაოდენობა, თუ კი ჩვენ აქტიურად ჩავერთობით. თავიდან როდესაც დავიწყეთ ჩვენ ამაზე მუშაობა, ჩემი გადაწყვეტილება იყო, რომ ვინც გამოთქვა სურვილი, ყველა ჩართი ამ პროცესში, იმიტომ რომ მათ ესწავლათ პრეზენტაციის ჩატარება, საუბარი, ლაპარაკი ტელეფონზე, მისალმება, პრეზენტაციის ჩატარება, საერთოდ ეს პროცესები ესწავლოთ, როგორ უნდა ემართათ. დღეს მათ იციან ამ მუშაობის პრინციპი, და თუ კი ვინმე გადაწყვეტს, რომ სერიოზულად უნდა ამ საქმეს მოკიდოს ხელი და რა თქმა უნდა აქ უნდა შედეგი გავაკეთოთ, აუცილებლად უნდა იყოს შედეგი რეგისტრაციის, მოზიდული ინვესტიციების, კონტრაქტების სიმრავლე, უნდა იყოს კონტრაქტების გაფორმებები ხშირი, რომ ჩვენ ლიდების რაოდენობა გაგვეზარდოს და ამით მივახციოთ ჩვენ მიზნებს, რასაც ჩვენ დაგეგმავთ და გავაკეთებთ. ასე რომ ეს გუნდი ახლა თავიდან შეიქმნება, არის გუნდი, რომელიც აქამდე მუშაობდა, მაგრამ აუცილებლად უნდა იყვნენ ადამიანები, რომლებიც ამაზე იქნებიან ფოკუსირებული, ორიენტირებული, და გვეცოდინება, რომ არც ერთი შემოსული კლიენტი სოციალურ ქსელებში, ასე ვთქვათ, ამ ლიდო გენერაციის პროგრამით
არც ერთი არ გაჩერდება საათობით და დღეებით და კვირეებით. ის ლიდერი უნდა იყოს ათვისებული იქვე მაშინათვე, მას უნდა გაეცეს მაშინათვე პასუხი, რომ შედეგიანი იყოს ჩვენი მუშაობა და ამისთვის ჩვენ ვემზადებით. ასე ვთქვათ, თუ ეს ფიზიკურად არა, ალბათ ონლაინ კოლ ცენტრები გაიხსნება, ალბათ ეს იქნება ონლაინით. გასაგებია, რომ დღეს საქართველოში ფიზიკურად ამ კოლ ცენტრს ვერ გახსნი, ისედაც დაკეტილია ყველაფერი, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია გვაქვნარები, შეგვწეს ამის უნარი, რომ ეს კოლ ცენტრი ვამუშაოთ ონლაინ რეჟიმში. Да, ყველანი აი თქვენ გაგიგიათ ალბათ როგორ არის სამსახურში დასაქმებულები, სახში რომ უშვებენ ბანკების თანამშრომლებს და სხვადასხვა ორგანიზაციების თანამშრომლებს, სახში სამუშაოდ, ზუსტად ასე მუშაობენ ისინი ზიან მთელი დღე კომპიუტერთან, ისე როგორც კოლ ცენტრში მოხვიდა სამსახურში, ხო? ის ოპერატორი, რომელიც ის დამუშავს, ის დილიდან საღამომდე პასუხობს კლიენტების კითხვებს. დილიდან საღამომდე. აი ასეთი მექანიზმი უნდა ჩართოთ მეგობრებო. აი ამ მექანიზმით ჩვენ მივახცეთ იმას, რომ გაიზრდება ლიდების რაოდენობა და აი ამ დიდ რაოდენობაში, როდესაც ეს გაიზრდება, ნამდვილად შედეგიც იქნება შესაბამისი. მინდა გითხრათ, აქ ყველაზე მთავარი არის სისტემატიური ჩართულობა ჩვენი პარტნიორების, სისტემატიური აქტიური პასუხები ლიდებს, სისტემატიური პასუხი ტელეფონზე, სისტემატიური პასუხი მოწერილ SMS-ებზე და ასე შემდეგ. გამიგეთ? ამიტომ ეს ძალიან საყურადღებო თემა არის. იმას, რასაც ჩვენ სისტემატურად ვაკეთებთ, მეგობრებო, ეს ყოველთვის იძლევა ძალიან სერიოზულ შედეგებს. სისტემატიური მუშაობა ყოველთვის იძლევა შედეგს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, აქვე მინდა გითხრათ. შეიძლება რაღაცას აკეთებდე, მაგრამ აკეთებდე ქაოტურად, არ კონდეს დაგეგმილი არც საათები ყოველდღიური, არც კვირის გეგმა არ კონდეს, არც ერთი თვის გეგმა არ კონდეს. თუ შენ ეს არ აგაქვს, აი ეს ქაოტური მუშაობა არანაირი შედეგს არ მოიტანს. თუ მაგალითად ადამიანს არ უნდა და არ შეუძლია ან თვლის, რომ ამ ეტაპზე სანაცნობო სიასთან მუშაობა არ უნდა და მას აქვს გამოცდილება და პროფესიონალიზმი, მას შეუძლია აიღოს აი ეს ლიდო გენერაციის ნაწილი, მაგრამ თუ კი აიღებს, ის უნდა იყოს ჩართული ამ პროცესებში აბსოლუტურად ნებისმიერი დროისთვის. აი შევხედავთ ახლა, როგორ წარმართება ჩვენი მუშაობა აი ამ კუთხით. მინდოდა ეს მეთქვა ჩვენი პარტნიორებისთვის და კარგი არის, რომ აგრძანდებით და თქვენ ეს მოისმინეთ, ხო? სისტემატიური მუშაობა, აი ჩვენი სლაიდიც ამას აჩვენებს, სისტემატიური მუშაობას მოაქვს შედეგები, მეგობრებო. თუ ამას ჩვენ სისტემატურად არ ვაკეთებთ, ყოველთ არ ვიყოთ ილუზიებში, რომ ჩვენ საქმეს ვაკეთებთ და ბიზნესს ვაკეთებთ. ამიტომ ამაზე დღეს გამომახვილე ყურადღება, ხო? რას ნიშნავს ვაკეთო ჩემი საქმე სისტემატიურად, პროფესიონალურად, ხო, არ დავკარგო დრო და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ამ ადამიანებს, ვისაც ამ კოლ ცენტრის თანამშრომლად ავიყვანთ, რა თქმა უნდა, ამ ადამიანებმა უნდა იცოდნენ, როგორ ილაპარაკონ ტელეფონზე, ხო, როგორ გასცენ პასუხები, როგორ დაიწყონ საუბრი და როგორ დაამთავრონ, ხო, როგორი ემოციით შეიძლება ილაპარაკოს, ხო, რა შეკითხვები შეიძლება დასვას, ან თუ დასვას კლიენტი შეკითხვებს, როგორ უნდა უპასუხოს ჩვენმა პარტნიორმა. მოკლედ, მე ვფიქრობ, დასაწყისისთვის, ახლა რახან ახალ ეტაპზე გადავდივართ, მე ვფიქრობ, რომ ეს ეტაპი აუცილებელი და საჭირო იქნება ამ ეტაპზე დასაქმდნენ და გააკეთონ ეს საკითხები და მუშაონ ამ საკითხებზე გამოცდილმა პარტნიორებმა, რათა ჩვენ აი ეს სტარტი დავაკეთოთ ძლიერი. მთავარი არის ახლა, რომ ჩვენი მონდომებით ვიცოდეთ, რამდენი ადამიანი მუშაობს, რა ინტენსივობით მუშაობს, რომ კომპანიას მე დავალაპარაკო აი ამ თემებზე, რომ თავიდან დავიწყოთ ლიდო გენერაციის პროგრამა. აი ეს შვიდი ნაბიჯი, სხვათაშორის, აი ეს არის შვიდი ნაბიჯი, რომელიც აუცილებლად უნდა გააკეთოს, გავაკეთებინოთ ისინი, ვინც იმუშავებენ ამ პროგრამაზე, ჩვენს ახალ კლიენტებს, ასე ვთქვათ, ხო? პირველ რიგში, რომ მნიშვნელოვანია, რომ ვიმუშაოთ იმაზე, ვიცოდეთ, როგორ ვაკეთოთ კლიენტთან, როგორ ვიმუშაოთ, რომ მან გააკეთოს ინვესტიცია პროექტში, შეგნებული მნიშვნელოვანი ინვესტიცია თავის ნაბიჯებით, რა თქმა უნდა, თავის გადაწყვეტილებით, ხო? როგორ შეიძლება უნდა აუხსნათ ჩვენს კლიენტებს, როგორ შეიძლება რომ უსაფრთხო ინვესტიცია გააკეთოს ჩვენს კომპანიაში. შემდეგ აუცილებლად ვიცოდეთ კლიენტთან ასეთი მუშაობა, რომ
ვიცოდეთ რა მოთხოვნები აქვს კლიენტს, ისეთი კითხვები დავსვათ, რომ გავიგოთ მისი მოთხოვნილებები. Რა არის მისი მოთხოვნილებების აუცილებლად? Აუცილებლად უნდა გავაგებინოთ მას და ავუხსნათ, რომ როგორ უნდა დააჯამონ საინტერესო პაკეტები, რომელიც არის უფრო სარგებლიანი პაკეტები, ხო, როგორ უნდა გააკეთონეს. Უნდა ავუხსნათ, როგორი ხედვა აქვს ჩვენ პროექტთან დაკავშირებით. Შემდეგ უნდა ველაპარაკოთ კითხვებზე, რა კითხვები შეიძლება ქონდეს კლიენტებს, რომ ყველაფრის პასუხი ვისწავლოთ და ვიცოდეთ. ეს პასუხები ლიდერებმა იციან, მაგრამ კიდევ არის საჭირო გავიაროთ, იმიტომ რომ დრო რო გადის, თავდება მე-14 ეტაპი, იწყება მე-15, ხო? ყოველთვის არის რაღაც კითხვები, რომელსაც პასუხი შეიძლება ლიდერსაც არ ქონდეს. ამიტომ ხშირად უნდა დაესწროთ მეგობრებო ვებინარებს, რომელსაც ატარებენ კომპანიის მართლობითი საბჭოს წევრები. Магалитат Владимир Маслови, экономический вебинар, технический экономический вебинар, да Александр Сухадоеви. Алексей Сухадоеви, რომელიც ორკვირაში ერთხელ ყოველთვის ატარებს вебинарს. Эс вебинарები მეტყოლებს იმაზე, რაც ხდება დღეს კომპანიაში. ყველა სიახლეებზე და ასე შემდეგ. Амитом, თქვენ რომ გქონდეთ აი ამ კითხვებზე პასუხი, რომ არ გქონდეთ შიშის მომენტები კლიენტთან ტელეფონზე, ან თუნდაც იმ თქვენ სანაცნობო სიასთან, ხო? ერთადერთი გამოსავალი და ყველაზე მარტივი, მინდა გითხრათ, ესეც ძალიან მარტივი ნაბიჯი, ჩართოთ ვებინარები, ძველიც, ახალიც და უსმინოთ უბრალოდ. არაფერს არ ჭირდება ზეპირად დაზეპირება და სწავლა. ეს არ არის საჭირო. არც ამოწერა ჭირდება, არც ჩაწერა ჭირდება. ვებინარები არის მეგობრებო საიტზე. დააჭერთ მასლოვის ვებინარს ხელს, ახალია თუ ძველია და მოისმენთ. თუ კიდე რაღაცას ვერ ჩაწერთ, მეორედ მოისმინეთ, მესამედ მოისმინეთ. ასევე ალექსეი სუხოდოვიც მოისმინეთ. თუ თქვენ ეს ვებინარები გეკნებათ მოსმენილი, არანაირი პრობლემა შიში ასეთი რომ რაღაცა კითხოს დაგისვავთ თქვენ კლიენტი და თქვენ ამის პასუხი არ გეკნებათ, არანაირი ასეთი შეგრძნება თქვენ აღარ გეკნებათ. მოგეხსნებათ საერთოდ აი ეს ასე ვთქვათ პრობლემა თუ პრობლემასაც არ დავარქმევდი, ესეთი კომპლექსი ადამიანებს, როდესაც ეშინიათ კლიენტებთან საუბრეს. ეს საერთოდ მოგეხსნებათ. მინდა გითხრათ, ხო? ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც კლიენტთან მუშაობთ, შესაძლებელია თუ არა თქვენ შეძლების დაგვარად უბრალოდ გაარკვიოთ ან გაიგოთ თქვენი კლიენტისგან რა ფინანსურ შესაძლებლობებზე არის საუბარი. რა და როგორ უნდა, იმიტომ რომ ყოფილი ჩვენთან შემთხვევა და არაერთი, როდესაც ჩვენი პარტნიორები ორიენტირებული არიან, რომ ადამიანს გააკეთებინონ თუნდაც მინიმალური, იმიტომ რომ მას მიაჩნია, მან გადაწყვიტა, რომ მინიმალური შეკეთ მისი კლიენტ ინვესტიციას ვერ გააკეთებს და აქცენტს აკეთებს იმაზე, რომ თუნდაც მინიმალური გააკეთოს, თუნდაც 100,000 დოლარის ინვესტიცია გააკეთოს, ხო? და ამ დროს თქვენი კლიენტი შესაძლებელია არის ადამიანი, რომელიც თავის ცხოვრებაში მხოლოდ მაქსიმუმს გეგმავს. აი, უბრალოდ მაქსიმუმზეა ორიენტირებული. სწავლობს მაქსიმალურად, სწავლობს, მუშაობს, საუკეთესო შედეგი უნდა რომ მიაღწიოს. ხო, ასეთი ადამიანები არიან. შეიძლება მათ ეს გარეგნულად არ ეტყობათ, მაგრამ ესეთი ადამიანები რეალურად არსებობენ, რომლებიც თუ რაიმეს აკეთებენ ცხოვრებაში, აკეთებენ მხოლოდ საუკეთესოდ და მაქსიმალურად მაღალ დონეზე. და საშუალოდ გასაკეთებელს შეიძლება ხელი არ მოგიდოს. და თუ ესეთი ადამიანი არის თქვენი კლიენტი, რომელიც უნდა მოვიდეს ინვესტიციის გასაკეთებლად. ამ დროს თქვენ არ ხართ ამ დიდი ინვესტიციების ზად და ეუბნებით, რომ იცით რა, აი მინიმალური მხოლოდ 250-იანი, ну, თუ შეძლებთ 500 გააკეთე, ან 1000 დოლარიანი გააკეთე და ამ დროს ადამიანს შეიძლება 100,000-ის გაკეთება უნდა, 10,000-ის გაკეთება უნდა, 5,000-ის გაკეთება, იმიტომ რომ ის მოვიდა საინვესტიციო ფონდში, მან დაინახა რეალური პერსპექტივა და იმას ვერც წარმოუდგენია, რომ 1000 დოლარად შეიძლება ამ ფონდის წევრი გახდეს. მას მიაჩნია, რომ აქ მხოლოდ მსხვილი ინვესტიცია ითამაშებს უდიდეს როლს. და მე აქვე გეტყვით, რომ სწორედ ეს მსხვილი ინვესტორები ითამაშებენ უდიდეს როლს ამ კომპანიის განვითარებაში და ერთ-ერთი პირველები ისინი იქნებიან სარგებელში. ისაც ექნება დიდი ინვესტიციები განხორციელებული და ეს ისედაც ბუნებრივია და გასაგებია, ხო? ნებისმიერ ბიზნესში ესე არის, ცოტა-ცოტათი ვინც იწყებს ძალიან გრძელვადიანია მისი მოგება. და ვინც უფრო მსხვილად იწყებს ბიზნესს, მსხვილ ინვესტიციებს, საწყისი კაპიტალი აქვს უფრო დიდი, მისი მოგება უფრო მალე ჩანს. აბსოლუტურად იგივეა საინვესტიციო, ჩვენ საინვესტიციო პლატფორმაზე. თუ გაქვს 250 დოლარად ნაკეთი პაკეტი, რას მოგიტანს და როდის, ეს უფრო გრძელვადიანია, მაგრამ შენ თუ გაქვს რაღაცა
დიდი ინვესტიციები გაკეთებული, არის ხოლმე ხანდახან აქციები, რომელშიც შეიძლება შენ მონაწილეობა მიგაღებინონ ამ აქციის მიხედვით და შენ ბევრად უფრო ადრე დაიჭირო ხელში მოგება, უფრო ადრე მიიღო მოგება, ვიდრე იმან, ვინც პატარა ინვესტიცია გაკეთა და ეს არის ბუნებრივი, ეს არის სწორი, ეს ძალიან ობიექტური მიდგომაა და არ ამგონია, რომ ვინმე შეიძლება ამ კუთხით ქონდეს, ასე ვთქვათ, კითხვები და რაღაც პრეტენზიები, ხო? აი, რატომ არის საჭირო ფინანსური შესაძლებლობების შესახებ ჩვენ გვქონდეს ინფორმაცია. თუმცა ეს არ ნიშნავს დაკითხვას, ეს არ ნიშნავს იმას, რომ კვლევები ჩავატაროთ კლიენტთან დაკავშირებით, რა ფული უდევს ჯიბეში, ბჭყალებში, ხო? ასეთი სახით, რა თქმა უნდა, ეს არ არის ჩვენი კომპეტენციები და მაგრამ არსებობს ისეთი ეთიკური მიდგომა, რა კუთხით და ჩვენ შეგვიძლია ეს გავარკვიოთ. ეს ჭირდება საქმეს. ეს ჭირდება კონკრეტულად იმ პიროვნებას, ვინც თქვენთან ინვესტიციისთვის მოვიდა, ხო? და რა თქმა უნდა, უკვე დეტალებში ადამიანს ვუხსნი და ვაგებინებ რა ნაბიჯები უნდა გადადგას რეგისტრაციისათვის და აი ამ გადარიცხვებისათვის ფინანსური ნაწილი კარგად უნდა აუხსნათ. რას ნიშნავს ჩვენთან ფინანსური მენიუში ფინანსური ნაწილი. ჩვენთან გადარიცხვების ნაწილში თუ შევალთ ამ ფინანსურ ნაწილში, ხო? თქვენ დაინახავთ აქ ძალიან მრავალფეროვან სისტემებს. ესეც მეტყოლებს სწორედ კომპანიის იმიჯზე, რომ აქ ერთადერთი ბარათი კი არ არის მხოლოდ მიბმული, თქვათ, რაღაც კარტას ეძახიან, ხო? რომელიც ჩვენ გადარიცხვაში მოგეხმარება, აწარმოებ გადარიცხვას, როგორც ყველა მაღაზიას და ყველა სუპერმარკეტს აქ, არ არის ესე მეგობრებო ამ კომპანიაში ფინანსურ ნაწილში ძალიან სერიოზული კონტრაქტები და ხელშეკრულებებია კომპანიებთან დადებული. თქვენ რომ გახსნით ამ ნაწილს, თქვენ ნახავთ რამდენიმე კრიპტოვალუტის კომპანიას, რომელიც არის დღეს ბაზარზე უკვე. რამდენიმე საბანკო სისტემებთან გვაქვს საქმე. როგორ ოფიციალური გადარიცხვების სისტემებთან არის ხელშეკრულებები გაფორმებული და ასე შემდეგ, ხო? ესე იგი, ეს მეტყოლებს იმაზე, რომ კომპანია იმ ყველანაირ კომფორტთან ერთად, რომელსაც თქვენ ინსტრუმენტების სახით გაძლევთ, ყველაფერთან ერთად გაძლევთ საშუალებას არჩევანი გააკეთოს ადამიანმა გადარიცხვ სისტემებში კი. და არ არის აქ მოცემული მხოლოდ ერთი ბარათი, ან ერთი რაღაცა, ხო? და ეს არჩევანი საკმაოდ არის მრავალფეროვანი, საინტერესო ძალიან. და თუ კი თქვენ შეგიძლიათ კრიპტოვალუტაში ერკვევით, ყველანაირი კუთხით შეგიძლიათ გამოიყენოთ აი ამ პლატფორმაზე, ასე ვთქვათ, ეს გადარიცხვების სისტემა. და არის ძალიან კომფორტული. მე მაგალითად არჩევანს გავაკეთებდი Swift გადარიცხვაზე, იმიტომ რომ საბანკო სისტემაში ეს ძალიან კარგად აისახება, როგორ გადადის თქვენი საკუთარი ანგარიშიდან კომპანიის ანგარიშზე ეს თანხები, როგორ რჩებათ ეს დოკუმენტები, ეს თვითონ invoice პლატფორმა გაძლევთ პირადად და ანუ ასე შემდეგ. ყველაფერი, რაც კი შეიძლება ადამიანმა კომფორტულად გამოიყენოს, ყველაფერი ამ პლატფორმას აქვს მეგობრებო და ამდენად არის ძალიან საინტერესო. ხო? ასე რომ ჩვენ შეგვიძლია ვიფიქროთ როგორი მეთოდით შეგვიძლია ახალ კლიენტთან გავაფორმოთ ხელშეკრულება, როგორ ურჩევნია მას თვითონ, ეს უნდა ვკითხოთ აუცილებლად, როგორ ურჩევნია ჩვენ მივეხმაროთ კომპიუტერით, ჩვენ გავაკეთებინოთ რეგისტრაცია, ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ მის მაგივრად არაფერი არ გავაკეთოთ. ყველაზე ცუც თუ დავარქმევთ ასეთი დათვური სამსახურია, როდესაც ახალ პარტნიორს ეუბნები, ოღონდაც ის არ დაიბნეს, არ დაიღალოს, არ გაწვალდეს, ყველაფერს იღებს პარტნიორი თავის თავზე, რომ მე გავიკეთებ რეგისტრაციას, მე გადაგირიცხავ თანხას, მე გავიკეთებ, არავითარ შემთხვევაში ეს არ გააკეთოთ. თუმცა ხშირია ჩვენთან ეს შემთხვევები, იმიტომ რომ ადამიანებმა დამოუკიდებლად თვითონ უნდა მიაღწიონ იმ თავის მიზანს, რა მიზნისთვისაც ის მოვიდა. იმან თვითონ უნდა გაიაროს თითოეული ნაბიჯი, თვითონ უნდა გაიაროს თავის პლატფორმა. იქ არის მექანიზმი, რომელიც მაგალითად პირდაპირ აჩვენებს რეგისტრაციის პროცესში, როგორ უნდა გადავიდეს და დადასტუროს პარტნიორული პროგრამა, როგორ უნდა გადავიდეს ნახოს სად არის პრეზენტაციები. ამას ყველაფერს მეგობრებო, თუ თვითონ არ გაიგეს ჩვენი ახალი ინვესტორი, ჩათვალეთ, რომ ინტერესი ამ პლატფორმის მიმართ და ამ კომპანიის მიმართ მას ნელ-ნელა ჩაუქრება. შეიძლება მოვიდა ძალიან დიდი ინტერესით, ისიც გაუხარდა, რომ მიეხმარა მთელი გუნდი და ასე შემდეგ რეგისტრაციებიც გაუკეთეს და ჭალებში გაუშანშალეს ყველაფერი, მაგრამ თქვენ ერთი რამე იცოდეთ, თუ ეს ადამიანი თავის ნაბიჯებს თვითონ არ გაივლის,
მას ინტერესი დაეკარგება და ეს ნიშნავს, რომ თქვენ თავშივე მოკლავთ პოტენციურ პარტნიორს, რომელსაც შეიძლება ამ კომპანიისთვის საკმაოდ სერიოზული შედეგი მოეტანა. და ეს არის ძალიან გასათვალისწინებელი, ასე ვთქვათ, ხო? რა თქმა უნდა, განწყობა ყოველთვის უნდა იყოს ისეთი ოპტიმისტური, რომ კლიენტიც გზნობდეს ამას, პარტნიორებიც გზნობდეს ამას. აუცილებლად თუ ხასიათზე არ ახართ, რომ დაელაპარაკოთ კლიენტებს, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში არ ველაპარაკებით და ვფიქრობ, რომ ეს უმნიშვნელოვანესი ფაქტორია. მით უმეტეს დღეს, დღეს ამ პანდემიის გადამკიდი, ასე ვთქვათ, ძალიან რაღაც დეპრესიული ფონი შეიმჩნევა საზოგადოებაში, მით უმეტეს როცა ახლა ესეთი პანდემია არის გავრცელებული. ამიტომ ყურადღება მიაქციეთ თქვენს მდგომარეობას. შეიძლება კი არ გინდოდეთ, რომ ქონდეთ დეპრესიული მდგომარეობა, მაგრამ ხანდახან ამ ვირუსის გამო, ან გადატანილი ვირუსის გამო, ან რაღაცა სტრესის გამო იწვევს ეს დეპრესიულ მომენტებს. ეს პირდაპირ პროპორციულია, მეგობრებო, ამ ვირუსთან დაკავშირებული სიმპტომატიკაა და ამას ყოველდღე აცხადებენ რა ემართებათ ადამიანებს, როდესაც შეხვდებათ ეს ვირუსი. ხო, დააკვირდით ჩვენს კლიენტებთან მუშაობის პროცესში, მეგობრებო, უნდა გამოიყურებოდეთ შესაბამისად, უნდა ქონდეთ სერიოზული იმიჯი, როგორ შეეფერება ჩვენს ნორმებს, ხო? ასევე უნდა ქონდეთ გამართული საუბრის ლოგიკა, უნდა ივარჯიშოთ ამაზე, თუ ეს არ გაქვთ, ადამიანს ელაპარაკოთ და პლუს, რა თქმა უნდა იყოს ძალიან პოზიტიურ მხიარულ ნოტაზე, იმიტომ რომ თვითონ თემა არის იმდენად საინტერესო და თვითონ ეს თემა ითხოვს, რომ თქვენ ასეთი ადამიანი იყოთ. აი, თვითონ ეს თემა ითხოვს. არის კომპანიები, მეგობრებო, რომლებიც 1000 პრეპარატზე, ჯანმრთელობაზე, წამლებზე და ასე შემდეგ მუშაობენ, ხო? აი, იმ კომპანიებში ფაქტურად თემაც ესეთია, რომ სულ უნდა ილაპარაკოს ავადმყოფობაზე, სულ უნდა ილაპარაკოს ამ ავადმყოფობის შედეგებზე და ასე შემდეგ და ძალაუნებურად ადამიანი ხდები ასეთ გარემოში, ხო? როცა სულ ავადმყოფობაზე ლაპარაკობ და ასე შემდეგ. კი, გასაგებია, ეს კომპანიები საჭიროა, ადამიანებს დახმარება სჭირდება, ჯანმრთელობა სჭირდება, ყველაფერი, მაგრამ ჩვენ ხომ არ აგვაქვს ასეთი კომპანია. პირიქით, ჩვენთან არის სულ ბედნიერი ხვალინდელი დღეზე ოცნება და მიზნები. ყველაფერი ხვალინდელ დღეს უკავშირდება ლამაზ, ბედნიერ, ულამაზეს ცხოვრებას, ულამაზეს ეკოლოგიას, ხო? გაჩანსაღებულ გარემოს, ჩვენი შვილების ახალ განვითარებას და ახალ მომავალს და პერსპექტივას, ახალ პროფესიებს, ყველაფერი ახალი, თუ კი რამე შეიძლება დაიბადოს, დაიბადება სწორედ ჩვენს კომპანიაში და ამით ვარ ძალიან ამაყები, მეგობრებო, რომ ჩვენი კომპანია ასეთ თემებს ემსახურება და ძალიან საამაყო, ასე ვთქვათ, კომპანიაკო ძალიან დიდი იმიჯი აქვს ჩვენ თემას. და ეს არის თემა, რომელიც აბსოლუტურად ყველას აქვს, ყველას აინტერესებს. თქვენ უნდა იყოს დარწმუნებული, რომ სადაც არ უნდა დაიწყოთ ამ თემაზე საუბარი, ვისთან ერთადაც არ უნდა დაიწყოთ, ვისაც არ უნდა შესთავაზოთ, თქვენ იცოდეთ, რომ ყოველთვის იქედან მოდის პოზიტიური პასუხები, რომ რა არის გვაინტერესებს, ან არის გაკვირვება ძალიან, რომ პირველად ისმის, ან არის ძალიან დიდი დაინტერესება, ან არის ზუსტად იმ პრობლემების გამო, რომელიც დღეს ტრანსპორტს უკავშირდება და ეკოლოგიას უკავშირდება, ამის გამო ადამიანის ინტერესი ძალიან მაღალია, მეგობრებო, და იცოდეთ ერთი რამ, მე ამაში დარწმუნებული ვარ და ეხლაც ვწუნდები ყოველდღიურად, რომ ადამიანები ამ თემის მიმართ არიან განწყობილები უკვე, მოისმინონ ბოლომდე ყველაფერი. განწყობა ამის უკვე საზოგადოებაში ნამდვილად არის. აი, ეს არა მარტო ჩვენ შევქმნით, არამედ სიტუაცია მათ შექმნა, სამყარო მათ გვიპასუხა აი ამ ყველაფერზე. გასაგებია, რომ ცუდი არის პანდემია და ასე შემდეგ, მაგრამ დრომ სიტუაციამ და თუნდაც აი ამ ვირუსებმა მოიტანეს ის, რომ ამაზე ფიქრი და ზრუნა ნამდვილად ყველას უნდა და დღეს თქვენ კარგად იცით, რომ დღეს უამრავ ადამიანს, არ ვიცი რა პროცენტი უნდა დავასახელო მსოფლიოში, აღელოს ის საკითხები, რა საკითხებზეც ეს კომპანია მუშაობს და არა მარტო მუშაობს და ლაპარაკობს, არამედ უკვე ვითარდება, უკვე მშენებლობები მიდის და ყოველ დღიურად და ყოველ პირეულად, ყოველ თვიურად არის ახალ-ახალი წინადადებები და პერსპექტივები. აი, მე ამ ნოტაზე მინდა დავასრულო დღევანდელი ტრენინგი. წარმატება გისურვოთ, მეგობრებო, და ჩემთვის პირადად იქნებოდა ძალიან დიდი წინსვლა და წარმატება, თუ კი ჩვენ პარტნიორულ პროგრამას, ჩვენს პარტნიორულ გუნდს შემოუერთდებიან ახალი პარტნიორები. გაგიჩნდება სურვილი, რომ ეს ნაბიჯები ჩვენთან ერთად გააკეთოთ და იცოდეთ, რომ ხარდაჭერა ჩვენგან ყოველთვის გექნებათ. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, მომავალ შეხვედრამდე.